Taudas mașina gan sakmeta qopili ministris dzmaze ra moxta vakeshi da rogoria demur khabulianis mdomareoba. Ochreli aris ki rogos kapiki beton. Dabrunebs tu ara prokuratura Tamar Bachaliashvilis sakmes dziebashi. Akhali faktebi skandalur sakmeshi. Validan uqo chven aramato genialur prokuratura aramato khalkashvilisom. Organizatsiebs dokumentebs tu qolas mimatav. Fizicuri angarișitoare bada șei iarăgăbuli caldăs Makhalakis centri. Șinagan sakmeta qopili ministrisa da deputatis Dilar Khabulianis zmazjer saxtan daesnen tavs da fizikurat gauzordnen, rasats randomime saatshi dapirispireba moqva. Demur Khabulians Shatmerashvilis kuchaze tsetsxli gauxsnes. Თავდასხმელები იდენტიფიცირებული ამდრომდე არ არიან. Კრიმინალისტები რამდენიმე საათის განმავლობაში მუშაობდნენ შეიარაღებული თავდასხმის ადგილზე. Ამოღებულია მიმდებარე ტერიტორიაზე დამონტაჟებული სათვალთვალო კამერების ჩანაწერები. თავად დაზარალებული კი პოლიციის განყოფილებაში გამომძიებლების შეკითხვებს პასუხობს. Ჩვენი ჟურნალისტი გუგა მაისურაძე არკვევს ამ კრიმინალური შემთხვევის დეტალებს და ისაფა პირდაპირ ეთერშია. გუგა, რას უკავშირდება თავდასხმა, რა ვერსიაზე მუშაობს გამომძიება? Potrivit statgen aris ძალიან ძნელი, რადგან თავად თავდასხმის ობიექტი არ საუბრობს დემურ ხაბულიანი, რამდენიმე საათია უკვე იმყოფება ვაკის პოლიციის განყოფილებაში და ჩვენ მისი გადაღება სწორედ იქ შევძალეთ, თუმცა როგორც გითხარით, ის ჩვენი გადამღები ჯგუფის გამოჩენის შემდეგ უბრალოდ არ გამოვიდა და არ ისაუბრა ამ დეტალებზე. ძალიან მძიმეა ამბავი, რადგან ამ ჰქონდა ორი ეპიზოდი, როგორც ამას თვითმხილველები ამბობენ და როგორც ამას ჩვენი წყარო გვიყვება. თავდაპირველად ჩატბერაშვილის ქუჩაზე უშუალოდ თავს დაესხნენ დეპუტატის და შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრის მას დემურ ხაბულიანს, რის შემდეგ და მას დაუზიანდა თავი და ეს კადრები გადავიღეთ, რომ მას აქვს ნამდვილად დაზიანება თავზე. ამ ფიზიკური დაპირისპირებიდან რამდენიმე საათში კი ის მას უშუალოდ ესროლეს ცეცხლსროლი იარაღიდან, ის რამდენიმე წუთში გადაიყვანეს უშუალოდ ყველაზე ახლომდებარე ხეჩინაშვილის კლინიკაში და რამდენიმე წუთშივე გამოწერეს იქიდან. ამის შემდეგ ის უშუალოდ პოლიციელების კითხვებს პასუხობს, თუმცა რა ინფორმაციაც აწვდის, ეს უცნობია. ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ ვივარაუდოთ ის, რა ჩვენ წყარომ გაგვიხილა. მას აქვს ძალიან ბევრი კერძო საკუთრება თბილისში და შესაძლოა სწორედ აი ბიზნეს ინტერესებს უკავშირდებოდეს. ის არის შიპოს ფრიმანის მეწილე და ბუნებრივია შესაძლოა მის ბიზნეს საქმიანობას უკავშირდებოდეს აღნიშნული სისხლიანი გარჩევა. როგორც ვთქვათ, მოტივზე საუბარი ძალიან ძნელია, რადგან თავად ოჯახის წევრებიც კი არ საუბრობენ მოტივზე. რამდენიმე საათის განმავლობაში იმყოფებოდნენ ექსპერტ კრიმინალისტები შატბერაშვილის ქუჩაზე და როგორც ასევე საცხოვრებელი სახლის შესასვლელს ამოწმებდნენ და ასურათებდნენ და იღებდნენ იქიდან საგამოძიებო ნიმუშებს. ასევე საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობდა საცხოვრებელი კორპუსიდან რამდენიმე მეტრში უშუალოდ ნიკორას სუპერმარკეტში. იქიდან კამერების ჩანაწერებს იღებდნენ კრიმინალური პოლიციის წარმომადგენლები, თუმცა ამ დრომდე, როგორც გითხარით, შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს დაკავებული არ ყავთ. შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს ამ დრომდე თავდასხმაში ბრალდებული პირი ან პირთა ჯგუფი არ ყავს იდენტიფიცირებული. გამოძიება ორი მუხლით მიმდინარეობს, 120 და 236, რაც ჯანმრთელობის განზრახვას, უბუღდაზიანებას და ცეცხლსროლი იარაღის უკანონო შეძენას, შენახვა ტარებას გულისხმობს. თავად დაზარალებული დემურ ხაბულიანი ამ დრომდე კომენტარს არ აკეთებს მოხდათან დაკავშირებით. შესაბამისად მოტივი უცნობია, თუმცა მთავარი წყაროს ინფორმაციით შესაძლოა სისხლიანი გარჩევა ბიზნეს ინტერესების გადანაწილებას უკავშირდებოდეს. Მადლობთ გუგა, ეს გუგა მაისურაძე იყო. Tamar Bachaliashvilis bundovani gardatsvalebis sakme da mtavari prokuroris Irakli Shotadzis skandaluri mkhileba gamomdziebeli Shubitidze sajarot atskhadebs rom mtkitsebulebebi romolta sapudzvelze zalovanma uzqeba tvitmkrelobis mukhrit daqebuli sakme maleve dakhura gaqalbebulia 23 qlis programisti sakmeshi rom araerti saejqo garemoeba da kitkhvis nishani arsebobda es tavidanve tskhadi iqo da soret saejqo faktebze aketebs aktsents Sergo Shubitidzets akhla mtavari shekitkhva daiqebs tu ara prokuratura akhali garemoeba
მოპოვებების გათვალისწინებით ხელახალ გამოძიებას. ბაჩალიაშვილის საქმის გამომძიებელი გამოკითხვაზეა დაბარებული. ნანიკო სისვაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში და მასთან განვაგრძობთ საუბარს. ახლა ნანიკო, კონკრეტულად რა ფაქტებზე საუბრობს გამომძიებელი შუბითიძე? Გამომძიებელი შუბითიძე სკანდალურ ჩვენებას აძლევს შაბათის ფორმულას და ამბობს, რომ თავარი მტკიცებულება, რომელსაც ყველა გაჟღერებულ ეჭვზე უნდა მოეფინა ნათელი, არის დაზიანებული, განადგურებული. საქმე ეხება თამარ ბაჩალიაშვილის მობილურ ტელეფონს, რომელიც მთავარ გამომძიებელს საქმის წარმოებიდან სულ რამდენიმე საათში გადაეცა დაულუქა მდგომარეობაში. და როგორც გამომძიებელი ამბობს, იქედან ჩანაწერები იყო რამდენიმე დღის წაშლილი. 18 ივლისს, როდესაც ბაჩალიაშვილი დაიკარგა, უკვე თარიღიდან აღარ იძებნება მის მობილურ ტელეფონში როგორც შესული, ასევე გასული ზარები და ეს აფიქრებინებს მთავარ გამომძიებელს, რომ შესაძლებელია საქმე იყოს თეთრი ძაფით ნაკერი გაყალბებული და სწორედ აქედან გამომდინარე ის ამბობს, რომ ახლა აუცილებელი არის, რომ ამ სკანდალურ საქმეს მოეფინოს ნათელი. აქედან გამომდინარე უფლებამოსილები თამარ ბაჩალიაშვილის მიიჩნევენ, რომ საქმე ხელახალ ძიებაში უნდა დაბრუნდეს, ამისათვის ისინი ხომ თავარ პროკურატურას ოფიციალური წერილითაც მიმართავენ. Tamar Bachalyashvilis sakmis gamomdziebeli gamokitkhvaze daibare Sergo Shubitidzis uplebadamtsveli mtavararks udasturebs rom khval Shotadzis uzqeba skandaluri intervyus avtors shekitkhobs dausvams. Sakme ekheba Shabatis formulashi gasul intervyus, rodesats akhalgazrda programisti sakmis mtavarma gamomdziebelma tkva rom mtkitsebulebebi gaqalbebulia da sakme tetri dzapita anakeri. Akhla prokuratura valdebulia dakhuruli sakme dziebashi daabrunos. Ხოლარის დაბარებული პროკურატურაში გამოკითხვაზე. დეტალები ჩვენთვის არ არის ცნობილი, სავარაუდოდ გადაცემის შემდგომ მოხდა მისი დაბარება, როგორც თქვენთვის ცნობილია, იმ ფაქტთან დაკავშირებით. ხომ არ არის ეს იმის მანიშნებელი, რომ შესაძლოა საქმე ძიებაში დაბრუნდეს? შესაძლებელია, შესაძლებელია, თუმცა ამეტაზე გამჭირდება, რომ ესე დეტალურად ციკლსავა თქვენს კითხვებს უპასუხო. იქიდან გამომდინარე, რომ როგორც შემჩნევა ცნობილია, ბატონ სერგოს არ სურს ამეტაზე ბაენის სახის ინტერვიუს მიცემა. Sergo Shubitidze ბაჩალიაშვილის საქმის იმ გარემოებებზე საუბრობს, რომელიც საეჭვოდ მიაჩნია გამომძიებელი საქმის გაყალბების ათვლის წერტილად, სწორედ იმ მომენტს ასახელებს, როცა მის კაბინეტში დეტექტივის თანაშემწე ელგუჯა აპუაშვილი მივიდა, ბაჩალიაშვილის გახსნილი ტელეფონი ეგრეთ წოდებულ ლუკთან ერთად მიუტანა და უთხრა, რომ თავიდან უნდა დაელუქა. Sergo Shubitidze იყო ის გამომძიებელი, ვინც ბაჩალიაშვილის ტელეფონი ჩაიბარა და შემდეგ მასში შენახული ინფორმაცია გადაამოწმა. ყოფილი გამომძიებელი ეჭვობს, რომ მასთან მიტანამდე Tamar Bachalyashvilis telefoni gaasuptaves. Gamomdziebeli Tamar Bachalyashvilis sakmes daakhlobit 2 kviris ganmavlobashi khelmtsghonelobda, vidre gamomdziebas Tbilisit gadaibarebda. Amitom 2 mais Bachalyashvilis uplebadamtsvlebi prokuraturas sakmis ganakhlebis taobaze sachivrit mimartaven. Gauqonebli una momftariqo reagireba, magram მაინც ეთქობა შიდა სამზარეულოში მიმდინარეობს ეხლა გარკვეული თათბირი, თუ რა ქმედებები განახორციელონ. Da, შესაბამისად, ჩვენ როგორც ამ საქმის ადვოკატები, რომელიც არაზუსად ჩამოშორდებით, სანამ სამართლიანობა არ აღდგება და არ გამოჩნდება ის დამნაშავეთა ჯგუფი, ვინც შეიწირეს პატარა ანგელოზის გოგო, ჩვენ მე უკვე ყველა ნერმეთოც გამოვიყენებ. ამ ტელეფონის მტკიცებულების ეს ფალსიფიცირება, ამ ტელეფონის გახსნა და კანონდარღვევით ამ ტელეფონზე ზემოქმედება არის ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება იმისთვის, რომ გამოძიებამ დაიწყოს, მოიკვლიოს ეს ფაქტი და შესაბამისად ამის საფუძველზე საქმე დააბრუნოს ძიებაში. საქმეზე მთლიანად მიმდინარეობდა მტკიცებულებების კანონდარღვევით მოპოვება. საქართველოს პროკურატურას ამ დრომდე ოფიციალური განცხადება უნდა გახდეს, თუ არა საქმის გამომძიებლის სკანდალური ჩვენება გამოძიების განახლების საფუძველი არ გაუცელებია. თუმცა იმ გარემოებებს, რასაც სერგო შუბიტიძე საეჭვოს ხდის, ჯერ კიდევ ბაჩალიაშვილის ბურუსით მოცული გარდაცვალებიდან რამდენიმე დღეში ნიკა გვარამიამ საავტორო გადაცემაში განიხილა. სატელევიზიო გამოძიების სერიებმა კი პირდაპირ ეთერში არაერთი საეჭვო ფაქტი გამოაშკარავა და საზოგადოებას რეალურად დაანახა ის შეუსაბამობები, რომელიც საქმეში არსებობდა. სამივე ეს მანქანა არის სუსის ოპერატიული მანქანა. უთვალთვალებდნენ თუ არა ისინი თეონა ბაჩალიაშვილს სამივე ერთად? ეს თამარ ბაჩალიაშვილს უკაცრავად სამივე ერთად, ეს გამოძიების დასადგენია, თუმცა ჩვენ ამაში ეჭვი არ გვეპარება. ეს არ არის თვითმკვლელობა, მეტიც ეს არ არის მხოლოდ მკვლელობა, ეს არის სახელმწიფოს ჩართულობით
მომხდარი მკვლელობა. Ჩვენი ინფორმაციით, თამარ ბაჩალიაშვილი გამოყენებულ იქნა ანგარიშებიდან ფულის მოხსნის მიზნით, რამდენიმე მილიონს ეხება საქმე და შემდეგ იგი უბრალოდ მოიშორეს. მკვლელობა თუ თვითმკვლელობა, ნიკა გვარამიამ ამ შეკითხვას პირდაპირ ეთერში სწორედ ჟურნალისტური გამოძიებებით გასცა პასუხი. Მაშინ პირველად დადგა ეჩქვეშ კომპანიის საქმიანობა, რომელშიც თამარ ბაჩალიაშვილი მუშაობდა. Თუმცა ახალგაზრდა პროგრამისტის ოჯახს არასდროს შეპარვია ეჭვი, რომ თამარ ბაჩალიაშვილი მოკლეს. თამარ ბაჩალიაშვილის დედის, თეონა თამაზაშვილის განცხადებით, მისი შვილის საქმეზე გამოძიება მკვლელობის მუხლით უნდა დაიწყოს. თამაზაშვილი ამბობს, რომ მისი შვილის ტელეფონში ყველაფერი წაშლილი იყო. Არ ინახებოდა აღარც მისი სატელეფონო ზარები, როცა ის დაკარგულ შვილს გამუდმებით ურეკავდა. Urcăbidanul iaris, dar am tăcut cebeli pactit, dar mult mai tăt. Pentru că unda ai exagerat să cum e, dar cu ei am colelul bismuchlit. Nu e cu ei, imași gândit că mancana zero are arag moțtă, n-a bătut de birogort, în adresmet că sam să xordan să mă mi-coane de ce mi-a n-a bătut de bine mai târziu n-a copilul cu mancana ze. Îmi trebuie cavela sîț așales. Computerul ce argat moxtă este arts Facebook și chenat arebi. Rogort arbu gîd geni atro am xela colțel mai mușaoste, am susmarit sodes. Chem șuili șeți. Era სამსახურს. Უხსენებია ლილუაშვილი ჩემთან, ის კურირებსო. Ეს საქმე უნდა დაწყებულიყო ძიება, მინის უფროსი და დაწყებული, ბაკურაძე. Საერთოდ გააქრეს იქიდან. Ის მონა ერთი ჩმორი, აფციაური, ის ტრიალებდა. Ერიკ ბაჭულაშვილი, გოგამიგე, დააწინაურეს, ის ბაკურაძე დააწინაურეს. Ორ წელიწადი და ცხრა თვეა ჯოჯოხეთში ცხოვრო. ჯოჯოხედად უქცევ ცხოვრებას ლილუაშვილი შოთაძეს. 23 წლის თამარ ბაჩალიაშვილი 2020 წლის 18 ივლისს დაიკარგა. 4-დღიანი ძებნის შემდეგ 22 ივლისს მისი ცხედარი ნახეს თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტში, სოფელ მაწევანის ტერიტორიაზე. დაუსახლებელ ადგილას, სამანქანო გზიდან რამდენიმე ათეული მეტრის დაშორებით მდგარ საკუთარ ავტომობილში. საქმის გამოძიება თავდაპირველად თავისუფლების უკანონოდ აღკვეთის კვალიფიკაციით მიმდინარეობდა. ცხედრის პოვნიდან მეორე დღეს, 24 ივლისს, თამარ ბაჩალიაშვილის საქმეს დაემატა თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლიც. 2020 წლის 17 დეკემბერს პროკურატურამ განაცხადა, რომ თამარ ბაჩალიაშვილის მიმართ დანაშაული არ ჩადენილა, ქალმა თავი მოიკლა და საქმე ამ დასკვნით დახურა. ოჯახი თავიდანვე აცხადებდა, რომ თამარ ბაჩალიაშვილი მოკლულია. Რუსული კანონის გასაპროტესტებლად ქუჩაში გამოსული ლაზარე გრიგორიადისი პატიმრობაში რჩება. თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლემ არ დააკმაყოფილა ადვოკატების შუამდგომლობა 20,000 ლარიანი გირაოს შესახებ და ლაზარეს თავისუფლებას არისკოდ მიიჩნია. ლაზარეს სამართალდამცველები პოლიციელების ხელყოფასა და სახელმწიფო ქონების განადგურებაში ადანაშაულებენ. გრიგორიადისის სხდომის პარალელურად სასამართლოში კიდევ ერთი პირის სისხლის სამართლის საქმე განიხილებოდა. თორნიკე აკოფაშვილს პოლიციელზე თავდასხმას ედავებიან. საქალაქო სასამართლოს ეზოში კი სასამართლოს სხდომების დამთავრება ბამდე ლაზარესა და თორნიკეს მხარდამჭერი აქცია მიმდინარეობდა. ჩვენი ჟურნალისტი ნინა მაჩაბელი გუტყვის ახლა პირდაპირ ეთერში რა ხდებოდა დღეს სასამართლოში. Თორნიკე აკოფაშვილის პროცესები უკვე არსებით განხილვაში გადაინაცვლებს და 15 მაისს უკვე მტკიცებულებებზე იმსჯელებს მოსამართლე. რა შეეხება ლაზარეს სასამართლო პროცესს, დღეს საკმაოდ დაძაბული იყო ბრალდების მხარისა და დაცვის მხარის პოზიციები, ითხოვდნენ ერთმანეთის მტკიცებულებების გაბათილებას და დაუშვებლად სასამართლო პროცესზე, რომ არ ემსჯელა მოსამართლეს ამ მტკიცებულებებზე დაყრდნობით. ბრალდების მხარის ერთი შუამდგომლობა გაიზიარა მოსამართლემ, რომლის მიხედვითაც დაცვის მხარე ვერ ჩაატარებს დამოუკიდებელ ჰაბიდოსკოპიურ ექსპერტიზას, რაც დაცვის მხარის მტკიცებით არის უმნიშვნელოვანესი და ამ გადაწყვეტილებას ისინი გაასაჩივრებენ. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ლაზარე დღეს პირველად მიმართა სასამართლოს და მან მოსამართლეს უთხრა, რომ არ უცდია მიმალვა მას და მხოლოდ ამ მოკლე ფრაზით შემოიფარგლა ის სასამართლო სხდომაზე. ასევე შუამდგომლობა ჰქონდა ლაზარეს ადვოკატებს, რომ აღკვეთი ღონისძიება პატიმრობა შეენაცვლებინათ უფრო ნაკლები სასჯელით, რაც გირაოს მოითხოვს ან სამაჯურს, რომლის მიხედვითაც არ იქნებოდა ლაზარე პროცესების დასრულებამდე ციხეში, თუმცა ეს არ გაითვალისწინა მოსამართლემ და შეთავაზებული 20,000 ლარიან გირაოზე უარი თქვა. დაახლოებით 2 საათ ნახევარს გაგრძელდა ლაზარეს პროცესი და შეიძლება ითქვას, რომ ყველა მტკიცებულება, რომელიც მხარეებმა წარმოადგინეს, სადაო გახდა. Thank you.
ისე თავისუფლად იჯდნენ ეს ორი გურიტი პროკურორები, რომ თითქოს და უკვე ყველაფერი იყო გადაწყვეტილი რა. 20000 გირაო შესთავაზა ადვოკატმა, მაგაზეც უარი თქვა მოსამართლემ. ბრძოლა გრძელდება, ბრძოლა ბოლომდე გაგრძელდება. ძალიან არ მინდოდა ხოლმე ეს პოლიტიკური რაღაც განცხადებები, მაგრამ ეს მთავრობა უნდა მორჩეს. მოველოდი რომ ესეთ გადაწყვეტილებას მიიღებდა დღევანდელი სასამართლო, იქიდან გამომდინარე კი არ ლაპარაკობდა, რომ ადვოკატები რას ამბობენ და პროკურორი ჩანიშნული ქონდა და ლაპარაკობდა წინასწარ ჩანიშნულ ფრაზებს. დასაბუთება იყო სრულიად შაბლონური, ერთი და იგივე არგუმენტაციით, რაც ქონდა თავდაპირველად, ფაქტიურად დაზეპირებულად იყო განმეორებული დღესაც. დიმიტრი ნაზაძის კეთებულება იქნა დაუშვებლად ცნობილი სამწუხაროდ, თუმცა გაასაჩივრებს აუცილებლად ეს იყო ჰაბიტოსკოპიური ექსპერტიზის დასკვნის დანიშნა. ვალდების მხარის პოზიცია გაითვალისწინა სასამართლომ და ამ პროცესში დაიღუნა სწორედ საქმეზე წარდგენილ მტკიცებულებებს. ადვოკატები უთითებდნენ სასამართლო პროცესზე, რომ ანალოგიური ბრალდება წარდგენილი ჰქონდა სხვა პირებს. აღნიშნეს, რა თქმა უნდა, კატეგორიულად არ მეთანხმებით სისხლის სამართლის საქმეში წარმოდგენილი დოკუმენტები, სადაც წერია შავით თეთრზე, რომ არც ერთ ბრალდებულს ბრალდება წარდგენილი არ აქვს პოლიციელის ჯანმრთელობის ხელყოფის ფაქტზე. Procesebis paralelurat Tbilisis sakhalako sasamartlos ezoshi mimdinareobda aktsia, romelis monatsileobas igadvnes samokhalako aktivistebi, studentebi, opozitsiuri partiis tsevrebi, arasamtorobo organizatsiis tsarmomadganlebi, qola ertma datskhadebda, rom mat ara gvt dadebiti Molodini, Lazaresa da Tornikes sasamartlo procesebs, rom procesebze rom mosamartle datsvis mkharis mier datsvis mkharistvis dadebitad miigebda gadaqvetileba, shesabamisad mati mtkitsebit dges sasamartlo aris politikuri mart პოლიტიკური გავლენების ქვეშ და მოსამართლეებიც მიიღებენ იმ გადაწყვეტილებას, რასაც ქართული ოცნება ეტყვით. ეს არიან ის ადამიანები, რომლებიც ოთახში კი არ უნდა გამოვკეტოთ, ან სადმე კი არ უნდა დავამწყდიოთ. ფიქრობ, ეს არიან ადამიანები, რომლებსაც უნდა მოუსმინოთ. ისინი არიან პოლიტიკური ნიშნით გამორჩეულები და სამწუხაროდ მათი საშუალებით, მათი დაკავების საშუალებით ხელისუფლებამ გაუშვა სხვა მათი თაობის წარმომადგენლებისთვის ეს სიგნალი და არ მგონია, რომ ეს სწორი იყოს ამ ფერადი ბიჭების ესე უსამართლოდ ოთახში გამოკეტვა და ციხეში გამოკეტვა. არავინ იმსახურებს იმას, რომ ქართული ოცნების სანქცირებულმა სასამართლომ განაჩენი გამოუტანოს მათ 7-დან 11 წლამდე და არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ლაზარი არის 21 წლის ახალგაზრდა, რომელმაც დაიცვა ქვეყანა კონსტიტუციის ფარგლებიდან გასული ხელისუფლებისაგან. მარტის აქციების ის პატარა გამარჯობა და წარმატება იყო ერთი დომში, ერთი პატარა ბრძოლის მოგება, მნიშვნელოვანი ბრძოლის მოგება, მაგრამ ერთ ბრძოლა მოგებულად ვერ ჩაითვლება, თუ ადამიანები ვიზეც გაიარა ამ ბრძოლამ პირდაპირ მნიშვნელობით, იქნებიან ეს დაზარალებული ბულები, თუ დღეს პოლიტიკური ანგარიშორების სხვერპლები ჩვენ ხარდაჭერას ვერ იგზნობენ. ამიტომ თანამებრძოლის მიმართ ხარდაჭერა და სოლიდარობა პირველ რიგში არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ის წარმატება რასაც თელმა საქართველო მიაღწია მარტის აქციების დროს და განსაკუთრებით ახალგაზრდა მიაღწიეს, იქნება დაკარგული, თუ ეს ადამიანები დაიჭირეს, ხო, დაიჭირეს ლაზარე, დაიჭირეს თორნიკე, რომელიც უკრაინაში იბრძოდა მაშინ, როდესაც ქართული ოცნება ყველანაირ საზღურვას კადრულობდა ჩვენი მოძმეერის მიმართ. არანაირი საფუძველი იმის, რომ წინასწარ პატრონობაში ყავდეთ, ლაზარი არ არსებობს, გარდა იმისა, რომ კრემლს რუსეთს გაუგზავნონ გზავნილი, რომ ყველა ადამიანს, მათ შორის ახალგაზრდებს დასჯიან, ვინც ანტიპუტინისტურ აქციაზე იქნებიან, ვინც ევროპის მხარდამჭერ აქციაზე იქნება, ვინც კონსტიტუციას, საქართველოს კონსტიტუციას დაიცავს. ამიტომ უმნიშვნელოვანესია ლაზარი იყოს თავისუფალი. ჩვენ ვიცით, რისთვის აკეთებს ხო ამას რეჟიმი. სადაც ძალის დემონსტრირება იმ მარცხის ფონზე, რაც მათ იწვნიეს პროტესტის გამო რუსულ კანონთან დაკავშირებით. და ამიტომაც არის ეს პრინციპული საკითხი და სუბოლოს ის კამპანია, რაც საზოგადოებრივმა ჯგუფებმა წამოიწყეს, ეს არის მარტივი საკითხი, განსაჯოს ეს საქმეები ნაფიც საჯუთა სასამართლოს. ხელისუფლებას მორალური უფლება არ აქვს, რომ გაასამართლოს ლაზარი და ლაზარებს გავსე ახალგაზრდები, იმიტომ რომ ისინი ითხოვდნენ ევროპას, ხელისუფლება იღებდა რუსულ კანონს. აი ამას მოყვა ეს ყველაფერი, ანუ თუ რამე მოხდა, ამის პროვოკატორი პირველ რიგში იყო ხელისუფლება. ლაზარი სასამართლო და აქციის შინაარსი არის ის, რომ ლაზარი არის გასათავისუფლებელი და გასათავისუფლებელი რჩება სწრაფად. ამიტომაც შეკრებით ნებისმიერ ეგეთ პროტესტს, რომელიც მარტივი ქნება ლაზარის გათავისუფლებისკენ მეორე ყოველში მონაწილეობის. ჩემს ეს ეგარი პრინციპული საკითხი, რომ ეს ადამიანი გამოვიდეს გარეთ რჩება სწრაფად.
რუსული კანონის წინააღმდეგ პროტესტი და გამარჯვება იქნება წაგებული იმ შემთხვევაში, თუ ლაზარესა და თორნიკეს მიუჩნიან პატიმრობას. Ასეთია აქციის მონაწილეების პოზიცია, რომლებიც ამბობენ, რომ ლაზარესა და თორნიკეს მოსამართლე მიუჩნის იმ გადაწყვეტილებას, რასაც მართველი პარტია მათ ეტყვით. Პარალელურად კი აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ლაზარეს ოჯახის წევრები უნდობლობას უცხადებენ პროკურატურას და ადვოკატმაც მათი პროკურატურის ბრალდების მხარის მტკიცებულებებით სადავო გახადა. Დიდი მადლობა, ნინა მაჩაბელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Შეუსრულებელი რეკომენდაციები დისტანცირება და თავდასხმა სტრატეგიულ მოკავშირეებზე და ახალი მუხარა დასავლეთის მისამართით. Ქართული ოცნება პარტნიორების მოწოდებებსა და გაფრთხილებებს ისევ შეტევით პასუხობს. მწვავე კრიტიკის მიუხედავად პრემიერ ღარიბაშვილის დაანონსებული ვიზიტი უნგრეთში კვლავ ძალაში რჩება. მთავრობის მეთაური იმ კონფერენციას დაესწრება, რომელშიც ультрамემარჯვენე ნაციონალისტები მონაწილეობენ. ირაკლი ღარიბაშვილი სავარაუდოდ უნგრეთის პრორუს პრემიერ ორბანსაც შეხვდება. პრემიერ-მინისტრის უნგრულ ვოიაჟს ევროპაში ოცნების ერთადერთი მოკავშირე სოციალისტური პარტია გამოეხმაურა და საქართველოს სახელისუფლებო პარტიას ჯგუფიდან გარიცხვით დაემუქრა. ნატალი ჯახუტაშვილი გვიერთდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ნატალი, გისმენთ. Ახლა ყველა ისტორიული გადაწყვეტილების მოლოდინშია. წლის ბოლოს ევროკავშირმა უნდა გადაწყვიტოს, იმსახურებს თუ არა ქვეყანა კანდიდატის სტატუსს. ჩვენი დასავლელი პარტნიორები საქართველოს ხელისუფლებისგან ელოდებიან ქმედით ნაბიჯებს 12 პუნქტიანი გეგმის შესრულებასა და რეკომენდაციების გათვალისწინებას. თუმცა ნაცვლად იმისა, რომ ქართული ოცნება ფუნდამენტურ რეფორმებზე მუშაობდეს, მართველი პარტია ისევ თავს ესხმის დასავლეთს. კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით მართველი გუნდის ლიდერშიპს უცვლელი ნარატივი აქვს. დღეს მაგალითად მართველი პარტიის გენერალურმა მდივანმა კახიკალაძემ პირდაპირ განაცხადა, რომ მისთვის პრობლემას არ წარმოადგენს ის ფაქტი, თუ ქვეყანა კანდიდატის სტატუსის გარეშე დარჩება. როგორც ჩანს, საქართველოს ხელისუფლება უკვე წინასწარ ამზადებს ნიადაგს იმისათვის, რომ უარყოფითი პასუხის შემთხვევაში გაექცეს პოლიტიკურ პასუხისმგებლობას. მით უმეტეს, ქართული ოცნება ძალიან კარგად აცნობიერებს იმას, რომ რეკომენდაციების უდიდესი ნაწილი ამ დრომდე შეუსრულებელია. პარალელურად კი საქართველოს პრემიერ-მინისტრი შეიძლება პირდაპირ ითქვას, რომ კრიტიკის ქარცეცხლში გაატარეს, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ მის მიერ დაანონსებული ვიზიტის გამო პრორუსულ სახელმწიფოში. ამის მიუხედავად მთავრობამ არ გააუქმა ეს შეხვედრა და ირაკლი ღარიბაშვილი 4-5 მაისს მაინც გაემგზავრება უნგრეთში და დაესწრება იმ კონფერენციას, რომელიც ემსახურება ნაცისტური და ფაშისტური იდეების გავრცელებას. სხვათა შორის ამ ფორუმზე ირაკლი ღარიბაშვილი ერთ-ერთი სპიკერი იქნება და არ არის გამორიცხული, რომ მან შეხვედრა გამართოს პრორუს პრემიერთან ვიქტორ ორბანთანაც. Თუ მოგცემენ, გაგვიხარდება, ძალიან კარგი იქნება. თუ არ მოგცემენ, არც ეს არ არის პრობლემა. კახიკავაძე კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ მისთვის სულ ერთია, ამჯერად რა გადაწყვეტილებას მიიღებს დასავლეთი და მოგცემს თუ არა კანდიდატის სტატუსს. მმართველი პარტიის გენერალური მდივანი პრორუსული რიტორიკით სტრატეგიულ პარტნიორებზე თავდასხმას განაგრძობს. ამტკიცებს, რომ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი საქართველომ მხოლოდ იმიტომ ვერ მიიღო, რომ ხელისუფლებამ ქვეყანა ომში არ ჩართო, მეორე ფრონტი არ გახსნა და სანქციებს არ შეუერთდა. რეალურად ყველანაირი ციფრებით, პარამეტრებით საქართველო იყო პირველი, ვისაც კონკრეტული ნაბიჯები აქვს გადადგმული რეფორმების განხორციელების თვალსაზრისით, კორუფციასთან ბრძოლა, აი ყველა პარამეტრი რაც არის, ვართ მოწინავე. თუმცა ეს იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება და ძალიან კარგად გაიგო საზოგადოებამ, თუ რატომ მიიღეს ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლება მათთვის წარმოადგენს პრობლემას, იმიტომ არ უერთდება სანქციებს, არ იწყებს ომს, არ ხსნის მეორე ფრონტს საქართველოში. ანტიდასალურ გზავნილებთან ერთად საქართველოს მთავრობა ანტიდასალურ ნაბიჯებსაც დგამს. მიუხედავად კრიტიკისა, ირაკლი ღარიბაშვილი პრორუსულ სახელმწიფო უნგრეთში დაგეგმილ ვიზიტს არ აუქმებს და 4-5 მაისს იმ კონფერენციას, რომელიც არადასალური იდეოლოგიის გავრცელებას ემსახურება, მაინც დაესწრება. არადა კონსერვატორთა საერთაშორისო ფორუმში პრემიერის შესაძლო მონაწილეობას დასავლეთში ოცნების ერთადერთი პარტნიორი პოლიტიკური ჯგუფიც მოწვავესად გამოეხმაურა, რომელმაც შეშფოთება ვერ დამალა და ისიც კი განაცხადა, რომ არაა გამორიცხული ოცნებასთან ყოველგვარი ალიანსი გაწყვიტოს. როგორც იცით, ეს კონფერენცია არის ამერიკელ კონსერვატორთა კავშირის მიერ ორგანიზებული კონფერენცია. მე გირჩევდით, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს კითხოთ, არის თუ არა ეს ფაშისტური ორგანიზაცია, როგორც თქვენ ამას უწოდებთ. თქვენ რეიგანს, ბუშს, დონალდ ტრამპს უწოდებთ ფაშისტ პრეზიდენტებს. ისინი იყვნენ მონაწილეები, მათ შორის და რონალდ რეიგანი დამფუძნებელ კონფერენციაზე გამოვიდა, სწორედ აი ამ კონფერენციაზე. ჩვენ ვიყენებთ ყველა ფორმას და ფორუმს იმისთვის, რომ გქონდეს კომუნიკაცია ჩვენ ევროპელ კოლეგებთან.
დასავლეთის კრიტიკის მიუხედავად, მმართველი პარტია მაინც ცდილობს საზოგადოების დარწმუნებას, რომ ამ ფორუმის დისკრედიტაციას ქართველი პოლიტიკოსები ცდილობენ. ვიზიტის გაუქმების ნაცვლად კი პარტიის ლიდერშიპის მხრიდან დასავლეთზე იერიში უფრო მეტად გაძლიერდა. მამუკა მდინარაძემ ღიად თქვა, რომ შესაძლოა გადაწყვეტილების მიღებამდე ევროპელ სოციალისტებს თავად დაასწრონ და თანამშრომლობა ევროპარლამენტში სიდიდით მეორე პოლიტიკურ ჯგუფთან შეწყვიტონ. Tuki romelime politicuri jgupidan vinime unda laparakdes chveni garisqvis sakitxse kholod da kholod imis gamo rom sakartvelom sheizgeba monatsileoba miigos im konferentsiashi tu ragas formatshi nebismieshi sadats sakitxi dgas ojakhis sitsminteze sadats sakitxi dgas eronul identobaze urtetobis gadakhedvaze sheizgeba chven meti laparakot. Opozițiistvis khelisuflebis mier morigi antidasaluri nabijebi moulodneli ar qopila. Kartuli otsneba rom tsinastar amzadebs niadaks kandidati statusis ver miqebis shemtkhovashi pasukhismgebloba tavidan airidos. Oponentebi dartsmnebuli arian. Mzgavsi gzavnilebis mizani ki ertia, zalauflebis shenarchuneba da sazogadoebis dartsmneba rom evrointegratsiis protsesis sheperkhebashi damnashave qvela garda otsnebisa. Im ადამიანებს, ვინც პრაქტიკულად ძალიან ძიმე ნაციონალისტური და პირდაპირ შემიძლია გითხრათ ფაშისტური, ასე ვთქვათ, რაღაც სულისკვეთებით არის ენით და სიზღის ენით არის გავრცელებული ამ ადამიანების გზავნილები, რა თქმა უნდა, არაფერი საერთო კონსერვატიზმთან არ აქვს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ახალი არ არის ამ ოჯახის პარტიების და სხვადასხვა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების შეშფოთება არის მუდმივად და ეს კიდევ უფრო ღრმავდება ბოლო მოვლენებთან დაკავშირებით. ის, რომ ქართულ ოცნებას მოკავშირეები დემოკრატიულ ქვეყნებში, მოკავშირეები იქ, რომლებიც ხარს უჭერენ საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციას და ზოგადად მთელ ცივილიზებულ სამყაროში, ფაქტობრივად არ აყავს. ამაზე მეტყოლებს კიდევ ერთხელ ის, რომ ღარიბაშვილი ახლა იმ კონფერენციაში იღებს მონაწილეობას, რომელიც მათ შორის ცივილიზებული სამყაროს წარმომადგენლებისთვის არის პრობლემა. მე არ მესმის ესეთ პასუხისმგებლობის გადატანის ტაქტიკა, რა სამსახურება ერთადერთი ეს არის, რომ საბოლოო ჯამში მერე ყველამ ერთიან ქვაბში მოხარშონ ერთ დიდ რაღაც გლობალური ომის პარტიად, ალბათ თავის ჩვენ ევროპელი პარტნიორებიანად, ამერიკის შეერთებულ შტატებიანად და ასე შემდეგ. ეს არის უბრალოდ აჩვენებს ერთადერთ რამეს, რომ ქართულ ოცნებას პირდაპირ გადაწყვეტილი აქვს, რომ უარი უთხრა სამქვეყნის ევროპულ მომავალს. მივიღებთ თუ არა კანდიდატის სტატუს? ამ კითხვაზე პასუხი წლის ბოლოს გახდება ცნობილი. ევროკავშირი ახლა ელოდება, როგორ შეასრულებს ხელისუფლება 12 პუნქტიან გეგმას და გაატარებს თუ არა ფუნდამენტურ რეფორმებს ქვეყანაში. ამ დრომდე რეკომენდაციების უდიდესი ნაწილი შეუსრულებელია. პარალელურად კი სტრატეგიულ პარტნიორებთან დაახლოების ნაცვლად ქართული ოცნება შესაძლოა ევროპაში ერთადერთი მოკავშირის, ევროპელი სოციალისტების გარეშეც დარჩეს. Ucraina დღესაც განგაშის სიგნალმა გააღვიძა, თუმცა წინადღეებისგან განსხვავებით, როდესაც მხოლოდ აღმოსავლეთ რეგიონი იბომბებოდა, დღეს განგაში მთელ ქვეყანაში გამოცხადდა. რუსული არმიის 17 რაკეტიდან უკრაინის საჰაერო თავდაცვამ 15 გაანადგურა, 2 რაკეტა ქალაქ დნიპროში აფეთქდა. მთავარი არხის გადამღები ჯგუფი უკვე რამდენიმე დღეა უკრაინაში მუშაობს და დღეს ჩვენი ჟურნალისტი ნათია გოგსაძე ბუჩასა და ირპენში იმყოფებოდა. ნათია, ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება და გვეტყვის, რა ხდება რუსეთის სასტიკი დანაშაულის ადგილებში და მთლიანად უკრაინაში. Diar, დღეს უკვე როგორც თქვენ უთხარით, ჩვენს მაყურებელს იბომბებოდა მთელი უკრაინა. განგაში სიგნალი ყოველ შემთხვევაში ჩართული იყო მთელს უკრაინაში. ამის მიუხედავად რუს რაშისტები მაინც ვერ ახერხებენ იმას, რომ საკუთარ მიზანს მიაღწიონ, ვინაიდან უკრაინელები თავს იცავენ და აქვთ უკვე საშუალებები, რომ გააუნებელყონ რუსული რაკეტები. დღეს ჩვენ მართლაც ვიყავით რუსული სისასტიკის სიმბოლოდ ქცეულ ბუჩასა და ირპენში. ირპენში ახლაც მიმდინარეობს სალიკვიდაციო სამუშაოები, მას შემდეგ რაც მოხდა გრევა და ადამიანების მოკლაწამება, კორპუსების ნაცვლა და ახლა ჩვენ გვაქვს მხოლოდ ცარიელი ორმოები, ადგილები, ის ნაწილები ქალაქი, სადაც იდგა ადრე სახლები, ახლა კი იქ მხოლოდ ნასახლარებია, მას შემდეგ რაც რუსული ურდო, როგორც ადგილზე ისინი თავად უწოდებენ ამ შემოსევას, შევიდა ქალაქებში და ადამიანებს არაძლევდა იქ ცხოვრების საშუალებას. ირპენში დღესაც არის შემორჩენილი ნანგრევები, სადაც მუშ
მუშაობს ექსკავატორი, მაგალითად და იწმინდება ადგილები და დღესულიერ შემთხვევით ჩვენ წავაწყდით ამ რუსული გენოციდის და რუსული სასაკლაოს მართლაც უბედურების ადგილას ერთ-ერთ გამოსახულებას კედელზე, რომელიც ეკუთვნის ცნობილ გრაფიტის ავტორს ბენქსის, ეს არის გოგონა, რომელიც ცეკვავს და რომელიც არის გამოსახული კედელზე და მიუხედავად იმისა, რომ ეს სახლები ახლა თითქმის უკვე ბოლომდე დაზიანებული და განადგურებულია, უკრაინელები ცდილობენ, რომ ეს სიმბოლოები აუცილებლად გადაარჩინონ და შეინახონ იმისთვის, რომ ყველას კარგად ახსოვდეს, რას აკეთებდნენ რაშისტები კიევთან ახლოს, ირპინსა და ბუჩაში. Пределах 25-го оккупациис პირველ დღეს აქ ჯოჯოხეთი იყო. ყოველდღე ბომბავდნენ მშვიდობიან მოსახლეობას. ჩვენ აქაურობა 13 მარტს დავტოვე. ჩვენ გადავჭით, თუმცა აქ ნამდვილი ჯოჯოხეთი იყო. ჩემი სახლის აივანი მთლიანად დაბომბილი იყო. ეზოში ცხედრები ეყარა და ვერაფერს შვებოდით. В этой части Ирпиня. Ирпини სამ ნაწილში ხედავთ, რომ სახლების უმრავლესობა განადგურებულია. აი იქ რასაც ხედავთ, ეს ტერიტორია ოკუპაციის პირველ თვეს ყოველდღიურად იბომბებოდა. ახლა ეტაპობრივად მიმდინარეობს ამ მრავალსართულიანი კორპუსი ების დემონტაჟი. ხალხ საცხოვრებელი ფართი სჭირდება და ნელ-ნელა უნდა აღდგეს აქაურობა. თუმცა თქვენ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, რა ხდებოდა აქ. ამ კორპუსში ჩემი 9 თვის ორსული მეგობარი ცხოვრობდა. ორსულობის ბოლო თვე ფაქტობრივად მან ბომბების როლის ქვეშ, აი ამ კორპუსის სარდაფში გაატარა. აი ამ სახლში მეხუთე სართულზე ვცხოვრობდი, თუმცა ხედავთ, რომ ყველაფერი განადგურებულია. ორი ჭურვი ჩამოაგდეს ჩვენ სახლზე. მაშინ სახლში ვიყავით. სასწაულებრივად გადავჭით. დაბომბვები არ ჩერდებოდა. დღეც და ღამეც ყველაფერი იბომბებოდა. ერთ ღამეს 30-მდე თვითმფრინავმა გადაიფრინა ჰოსტომელის მიმართულებით. გამარჯვება გარდაუვალია. ჩვენ გამარჯვების ქუჩერო და ომის დაწყების პირველივე დღიდან მძიმე დღეები გამოვიარეთ. კიევიდან ევაკუირებული ვიყავით. მახსოვს მოლოტოვის კოქტეილი. Ლებს ამზადებდით, სანგრებს ვთხრიდით. ჩვენ ვიბრძოდით ჩვენი თავისუფლებისთვის. შვილიშვილთან ერთად მომიწია კიევის დატოვება, მაგრამ როგორც კი მოგვეცა საშუალება დავბრუნდით. განგაში სიგნალები ახლაც გრძელდება. ჩვენ ომი კი არ გადავიტანეთ, ჩვენ ომში ვცხოვრობთ. ახლა ცომია და უკრაინელი ხალხი ისევ იტანჯება და უკრაინელ ხალხს ისევ კლავენ, მაგრამ გამარჯვება გარდაუვალია. დაიწყე. Ჩვენ გავიმარჯვებთ, აცხადებენ უკრაინელები და ამას ამბობენ იმიტომ, რომ კარგად იციან, რომ სულ მალე უნდა დაიწყოს გადამწყვეტი შეტევა უკრაინელების მხრიდან რუსებისგან, რომ გაანთავისუფლონ ოკუპირებული ტერიტორიები. ამავე შეტევისთვის რაღა თქმა უნდა ემზადება რუსეთიც, თუმცა დღეს დასავლურ მედიაში გაჩნდა სტატიები იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთმა ვერ მოახერხა ამ ბოლო 7 თვის განმავლობაში, როდესაც ყველამ კარგად იცის, რომ უნდა საპასუხო იერიში ფართო მასშტაბიანი შეტევა განახორციელოს უკრაინამ და მათ შეძლონის, რომ შეაკავონ უკრაინული ძალები, მაგრამ როგორც უკრაინაში დღეს აცხადებენ, რუსები ყველაფერს გააკეთებენ, რომ ეს შეტევა არ იყოს წარმატებული და ყველაზე მნიშვნელოვანი ახლა არის დასავლეთის მხრიდან სამხედრო დახმარება, აღჭურვილობის ძროულად გადაცემა იმისთვის, რომ ეს შეტევა იყოს წარმატებული. ვოლოდიმერ ზელენსკიმ თქვა, რომ იმის მიუხედავად, რა ტემპით მოხდება მათთვის ამ შეიარაღების გადაცემა, უკრაინელები მზად არიან დაიცვან თავისი მიწა და როგორც ომში მყოფი პრეზიდენტი, უკრაინის გმირი ლიდერი აცხადებს, ახლა უკრაინისთვის მნიშვნელოვანია, რომ ყველა ადამიანმა იცოდეს, ყველა მოქალაქემ, რომ ბოლომდე უკრაინის საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში უნდა მოხდეს მისი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. რაც შეეხება თავად სამხედროებს, მინაც უნდა შეასრულოს, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი მისია. ისინი ამბობენ, რომ ამინდის გაუმჯობესების შემდეგ აუცილებლად დაიწყება ეს კონტრშეტევა და აუცილებელია გაითვალისწინონ ისიც, რომ ბოლო პერიოდის მალობაში ბახმუტმა ამ ბრძოლაში დიდი როლი ითამაშა, როგორც რუსეთის გამოფიტვის და ასევე თავად რუსულ არმიაში განხეთქილების შეტანის პროცესში. ვიცით, რომ პრიგოჟინი ბოლო პერიოდში წერდა კიდეც, რომ თუ კი არ ექნებათ მათ დამატებითი ძალები, ისინი დატოვებენ ბახმუტს. ასევე საუბარი იყო შეიარაღების და ლოჯისტიკის სერიოზულ პრობლემებზე და იარაღის მიწოდების გართულებულ პროცესზე. აქედან გამომდინარე, ქართველი სამხედროები ვარაუდობენ, რომ ეს შეტანა როგორც კი დაიწყება, უკრაინა აჩვენებს, რომ ის დიდი ხანი ამისთვის ემზადებოდა და რაც ყველაზე მთავარია, მას შეუძლია, რომ დაიცვას თავისი მიწა. მიწის 30 სანტიმეტრის სიღრმის გაშვებას ველოდებით. ინტენსიური წვიმები იყო, მოგეხსენება და ჯავშო ტექნიკისთვის ძალიან ძნელია გადაადგილება, მithumetes ფართო მასშტაბიანი კონცერტებისთვის. ამიტომ ველოდებით ამინდებს. ბახმუტმა და სოლედარმა დააჩქარა ეს ბოლო ორი რამშტაინის შეხვედრა, ფაქტურად გამდამწყვეტი იყო იმ რაოდენობის იარაღით მოწოდებით და გრაფიკის დაურღვევლად ყველაფერი, რასაც ეწოდება ახლა უკრაინის არმიას და
Vemzadebit, ikidan gamodinare rom, ki zaluzni chemtvisats zali akhlo akhlobeli adamien da generali Siskis, magram albat qelan vizit rom marto es ori adamiani ar gekvas amtit konchetevas ik uke tatkmaunda pentagonis ikema chartulebis sva qveqnis chartulebi iknebian. Vemzadebit qovel qvelaprisvis, ro ertis sitqvet me mimachnia is ro da ikneba ese ro chven gavimarjvebt. Pirvel rikshi gavimarjvebt da shevald. Rați dau target în teritoriul Smalei Davi Brunet. Profesionalul lor, Jaris Kasevi, Pops, Ucraina, Lebida, Ratmaunda, Cartoli, Jaris Kasevi, Romelis, Gărși Udgas, Ucraina. Ce nu mi-o accept? Magasro, ce nu mi-o accept? Pirvel rikshi da. Gamarjeba, ce nu mi-o accept? Ასე რომ უკრაინისთვის ახლა მართლაც გადამწყვეტი მომენტი ხდება, ქვეყანა წელიწადზე მეტია აი ამ უსამართლო ომშია ჩაბმული და ახლა ყველაზე მნიშვნელოვანია რომ ეს შეტევა და საპასუხო იერიში იყოს შედეგიანი და წარმატებული უკრაინის ხელისუფლება ამისთვის ყველაფერს აკეთებს. მადლობა ნათია, ნათია გოქსაძე გორთვებოდა კიევიდან პირდაპირ ეთერში. Orkuriani Dumilis შემდეგ შვილების სიცოცხლისთვის მებრძოლ დედებს ჟანდაცვის მინისტრი პასუხობ ზურაბ აზარაშვილმა დუმილი დაარღვია, თუმცა დახმარების ნაცვლად აქონდროპლაზიის დიაგნოზის მქონე ბავშვების მშობლებს საპროტესტო აქციების შეწყვეტისკენ მოუწოდა. ჟანდაცვის უწყების ხელმძღვანელი ისევ არ ამბობს, შეისყიდის თუ არა სახელმწიფო 12 ბავშვის სიცოცხლის გადასარჩენად საჭირო ერთადერთ მედიკამენტს ვოზორიტიც. დედების უწყვეტი აქცია კი მთავრობის კანცელარიასთან უკვე მე-15 დღეა გრძელდება. შვილების გადასარჩენად დედები არ გამორიცხავენ პროტესტის რადიკალურ ზომებსაც მიმართონ. უცვლელია მოთხოვნა საჭირო წამლის შემოტანაზე ირაკლი ღარიბაშვილის წერილობითი ნებართვაა და ამისათვის მთავრობას 1 სექტემბრამდე აქვს მიცემული. ზურა პეტროსიანი მუშაობს თემაზე და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ზურა, რა გეგმა აქვს მინისტრის განცხადების შემდეგ იშვიათი დაავადების მქონე ბავშვების მშობლებს? ბავშვების მშობლების გეგმა და მთავარი მოთხოვნა დიკო არის უცვლელი, ეს არის სიცოცხლის გადასარჩენად საჭირო მედიკამენტის შემოტანა, ამისთვის კი ვადა არის განსაზღვრული 1 სექტემბრამდე, ეს არის ის დრო, რის შემდეგაც ბავშვების უმრავლესობისთვის მკურნალობა შესაძლოა დაგვენებული იყოს, ამიტომ ახლა 12 ბავშვის მშობელი ელოდება ხელწერილს ირაკლი ღარიბაშვილის მხრიდან დოკუმენტზე, რომლის თანახმადაც ის იღებს პასუხისგებლობას იმაზე, რომ შემოიტანოს მედიკამენტი ვოზორიტიდი, რომელსაც შეუძლია ამ ბავშვების სიცოცხლის გადარჩენა. თუმცა დღეს საპროტესტო აქცია მისევ აჩვენა ის, რომ რეალურად მთავრობა არაპირებს ამ ნაბიჯის გადადგმას და 12 ბავშვის საჭირო წამის შესყიდვას და შესაბამისად პროტესტო აქცია დღეს გაგრძელდა ისევ და ისევ უცვლელი მოთხოვნით, მათ შორის რთული პირობების მიუხედავად, რაც გულისხმობს ამ შემთხვევაში ძლიერ წვიმას, მშობლებმა გადაწყვიტეს, რომ მაინც გააგრძელონ პროტესტი და დღევანდელ ღამესაც, უკვე მე-16 ღამეს, მშობლები ისევ მთავრობის ადმინისტრაციაში, მოლოდინის რეჟიმში გააგრძელებენ. საინტერესოა, რომ ყოველდღიურად სულ უფრო რთული ხდება მათი საპროტესტო აქციების გამართვა, ვინაიდან მათ შორის გუშინ მაგალითად სამართალდამცველებმა მათ არ მისცეს საშუალება, რომ პოლიეთილენის პარკით გადაეხურა ტერიტორია, სადაც იმყოფებოდნენ. დღესაც ანალოგიური სიტუაცია იყო, ამიტომ დღითი დღეს აქციები უფრო და უფრო რთულდება. თუმცა მთავარი მოთხოვნა, როგორც ვთქვით, არის უცვლელი, ეს არის მედიკამენტი, რომელსაც შეუძლია 12 ბავშვის სიცოცხლის გადარჩენა. პრემიერო, ისე ნუ გაფრინდები, რომ ისე უყურადღებოდ დაგვიტოვო. ჩემი შვილი დღეს თქვენ გადაწყვეტილებას ელოდება. ბავშვი სკოლაში ისეთი განერვიულებული წავიდა. Ну то კიდე მიგვატოვე პრემიერიო. პრემიერო, გამოდი მშობლებს გაენახე. Ну то მომაკვდავი მშობლები არ გაინტერესებ. Ну то ჩვენ არ ხვდები. Რომელი ოპოზიცია, ჩემი პოზიცია, ჩემი შვილია. პრემიერო, ძალიან რა გთხოვ. Ну დატოვებ ამ ბავშვებს. ისევ ნუ გარიყავ. Ну მიატოვებ. Განწირული დედები გთხოვ. სიცივეში რო დგანან შეთან შესახვედრად. Შენ კარებთან მოვედი პირველ რიგში და ვაკაკუნე. შენთან მოვედი, ვისთან მოვედი და შენ ნუ გაქცევ უკან ზურ. პრემიერი არ გააკეთებს განცხადებას. ერთი კვირის წინ მოკლა ისეთი განცხადება გააკეთა და რა სითხოს, კიდე უარესი რა უნდა სასტრაფო მოიყვანეს, აქამდე არ იყო სასტრაფო. ესე იგი ჩვენი სიკვდილი და ავადმყოფობა უნდა და მე რეგავო ვარ მშობლებს და მშობლები ვეხვეწებით გამოსვლას. რა კადრები გინდა პრემიერო, რომ გულიაგი ჩუპდეს მეტი, გამოდი ერთი დაგველაპარაკე. რაზია საერთოდ ლაპარაკი, ჩვენი განადგურება გაგადაწყვეტილი. Sito tre shemoqtirav shen premiero.
გადაწილება? Ის რომ ვერ ამბობენ კონკრეტულ თარიღს, ეს იმას ნიშნავს, რომ პროცესი გაიწელება კიდევ დროში და ესე იგი ჩვენ მშობლები ისევ დაბრუნდებით იმ წრეზე, რა წრეზეც ვიყავით 16 თვის უკან. Მშობლების ერთადერთი მოთხოვნა არის, რომ არის რა? Სამართლებრივი აქტი, რომელიც არის შექმნილი, ხელი მოგვიწეროს პრემიერმა, იქ წერია, რომ 1 სექტემბრამდე აქვთ მათ ვადა, რომ ეს მუშა პროცესი წარმართონ წარმატებით და სწორედ საკმარისი დრო არის იმისთვის, რომ მედიკამენტი შემოიტანონ ჩვენს ქვეყანაში. Თავრობის ხტომა კანცელარიაში დღეს ისე დამთავრდა, რომ პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილი არათუ მშობლებთან არ გამოსულა, მას განცხადებაც კი არ გაუკეთებია მედიაში, თუმცა დუმილი დაარღვია ორკვირიანი მოლოდინის შემდეგ ზურა აზარაშვილმა, ჯანდაცვის მინისტრმა. პრინციპში ის, რაზეც ისაუბრა ჯანდაცვის მინისტრმა, არაფერი არ შეცვალა რეალობაში. დახმარების ნაცვლად მან თქვა, რომ მშობლებმა პროტესტი უნდა შეწყვიტონ, ვინაიდან საბჭო, რომელიც მუშაობს ამ მედიკამენტისა და პროტოკოლის შექმნაზე და შეძენაზე, მედიკამენტის თითქოს და ხმაურის გამო, რომელიც არის გარეთ, ვერ მუშაობს. Ამიტომ ერთადერთი მოთხოვნა ჯანდაცვის მინისტრის მხრიდან იყო სწორედ საპროტესტო აქციებისა და მისი თქმით ულტიმატუმის ენით საუბრის შეწყვეტა. რაც ეხება მედიკამენტის შეძენას, ისევ და ისევ ზურა აზარაშვილი ვერ ასახელებს თარიღს, როდისთვის მოხდება ეს, თუმცა ამბობს, რომ საბჭო, რომელიც მუშაობს, არის დამოუკიდებელი და იმ შემთხვევაში, თუ მედიკოსები მიიღებენ გადაწყვეტილებას, რომ ეს მედიკამენტი არის უსაფრთხო ამ 12 ბავშვისთვის, მაშინ შესაძლოა, რომ ეს გადაწყვეტილება იყოს მიღებული და ოზოლიტით სახელმწიფო შეისყიდეს. Minda rom mshoblebs tkhovo kidev ertkhel da mouzodo rom gavagzelot shetankhvebebi da qvela is protsesi rats autsilebelia amishviati daavadebebis kornalobis da metodebis kveqanashi dasanergat gavagzelot saministroshi samushavo magidastan qvela informatshi romeli formatebis meshoobitat chven vtilobt rom აი ამ იშვიათ დაავადებას მიხედოთ და პრობლემები მოაგვაროთ. დეტალურად მიმოვიხილე ეს თემა, ეს არ არის ჩვენზე დამოკიდებული და ეს არ არის კონკრეტულ დღეებზე და კონკრეტულ თარიღებთან მიმართებაში. რაღაცა კონკრეტული თარიღი დავასახელო ხა და მე ამ თარიღთან მიმართებაში ყოველთვის კითხვები იყოს. ესეთი ფონი სამწუხაროდ ხელს უშლის და აფერხებს ამ გადაწყვეტილების მიღებას, არანაირად არ წარადგება და არანაირად არ დააჩქარებს პროცესს. ესეთი ულტიმატუმის ენით საუბარი, რაღაცა კონკრეტული თარიღის მითითების თუ რაღაცა თავრობის გადაწყვეტილების. Protesti shulebis gadasarchenat tavrobis administratsiasdan ukve 15 dghia gzeldeba dghevandel ghamesats 12 bavshvis mshobeli isev tavrobis administratsiasdan gaatenebs khvaldilidan ki saprotesto aktsia isev ganaxteba da isev khmaurit da protestit sheetsdebian darznon tavroba imashi rom mati shulebis gadasarchenat medikamenti aris saqiro da am medikamentis shezena aris autsilebeli. Ეს იყო ზურა პეტროსიანი. ზურა, გმადლობ. Tavarshi akhla reklamis droa da gvoldet randomime tsutchi chven qlav etershi vart. Ურანის კონტრაბანდა 2 მილიონ დოლარად. ვინ არის მამაკაცი, რომელიც ფოთში რადიოაქტიურ ნივთიერებას კიდდა? აი, არ მინდა ზოგადად, რა, ზოგადად, რა, რა უნდა მიშავდეს? ზოგადად, რა უნდა გასაუბრო?